კომისიის აზრი უნდა ყოფილიყო ბევრისთვის, რომ ეს ნაციონალები და მიშა გაასამართლონ, ხო? ეს იმდენად უნამუსობაა, რომ ამის დაშვება არ შეიძლება, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს არა მხოლოდ ამ პერიოდს მოიცავს, არამედ ვარდების რევოლუციის იდეაც გასასამართლებელია. 2008 წლის სტრასბურგის და ჰააგის გადაწყვეტილებები ომის შესახებ ასევე გადასახედია, რომ რუსეთს კოჭი უნდა გაუგორონ. 9 აპრილიც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს. გიორგი ანწუხელიძის გმირობაც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს და ჩემ თავზე ვიტყვი, მაგალითად მე ნაციონალური მოძრაობის წევრს, ხო, ძალიან აქტიურ ადამიანს ამ თვალსაზრისით, რომელიც ამბობს, რომ ერთმა კაცმა არ უნდა მართოს საქართველო, ჩვენ ვართ ევროპის ნაწილი, რომ 9 აპრილი მოაწყო რუსეთმა, რომ გიორგი ანწუხელიძე გმირია, რომ ამ ქვეყანას ჭირდება ევროპული განვითარება, რა მაქვს საერთო ზოზარ სუბართან. აი ეს ტოლობის ნიშანი ავტომატურად ინგრევა, როდესაც თვითონ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებიც უფრო აქტიურად გამოხატავენ მათ პატრიოტულ პოზიციას.